მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ნარჩენების მართვის სისტემაში სახელმწიფოს როლზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე გურამ მელიქიძე და გარემოს დაცვის ზედაფხადობის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართლოს იურისტი თამარ ლომიძე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ევროპულ პოლიტიკასთან შესაბამისობის მიზნით ჩვენ 8 თვის წინ ნარჩენების მართვის სტრატეგია მივიღეთ, რაც იმას გულისხმობს, რომ ყველა დასახლებულ პუნქტში უნდა იდგას ურნები, რეგულარულად ემსახურებოდეს მას ნაგომზიდი, მოსახლეობას კი დანაგვიანების შემთხვევაში დააჯარიმებენ. ვიდრე ამ ახალ მექანიზმებზე ვისაუბრებთ და მათი დანერგვის გზებზე, მოდით ნახოთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი, თუ რა მდგომარეობაა ზოგადად მუნიციპალიტეტში ნარჩენების მართვის თვალსაზრისით და რა არის მთავარი სირთულე. ახალციხის ნაგავსაყრელზე დღეში 100 კუბური მეტრი ნარჩენი გროვდება. ის სამ მუნიციპალიტეტს ემსახურება და ყოველდღე დაახლოებით 11 ნაგავმზიც იღებს. ევროსტანდარტებთან მიახლოებით არის ეს პოლიგონი, შემოდის, იმარხება, იკერნება და იმარხება, კონსერვდება. სირთულე პირველ რიგში წარმოადგენს იმას, რომ როცა სტიქიურად ქარი უბერავს, ცელოფანი ნიავდება. ამას ვერაფერი ვერ აღუდგება წინა, აბსოლუტურად. როგორც ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში გვიხსნიან, ჰაერსა და ნიადაგში ის მიკრობები, რომლებიც ნარჩენების გამო ხვდება, არაერთ ატიპიურ და ინფექციურ დაავადებას იწვევს. შეიძლება გავრცელდეს, თქვათ, ბრუცელოზი, შეიძლება გავრცელდეს ტუბერკულოზი, რომელიც მტვერში არის, ციმბირის წყლული, ტულარემია, ბოტულიზმის და სხვა ჭყირები, რომელიც თქვათ, სიცოცხლის მეტი ხანგრძლივობით ხასიათდებიან. გარემო რომ სიცოცხლისთვის საშიში არ უნდა იყოს და რომ ეს ევროპასთან ინტეგრაციის პროცესში ქვეყანას მნიშვნელოვნად შეუშლის ხელს, ამაზე არასამთავრობო სექტორში საუბრობენ. ამბობენ, რომ ამ მიმართულებით წინ გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა, თუმცა მნიშვნელოვან პრობლემად კვლავ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება რჩება. ეხლა ჯარიმების გამკაცრება აქ პანაცეა არ არის. პანაცეა რომ იყოს, მეც მივესალმებოდი, მაგრამ საზოგადოების გაზრდას ჯარიმები არ უწყობს ხელს, აი ძალიან ბევრია გაღიზიანებული, სპეციალურად აკეთებს ამას. ნარჩენების მართვისას მოსახლეობის მხრიდან ხელშეწყობა რომ მნიშვნელოვანია, ამაზე გარემოსდაცვის ზედამხედველობის სამართლოში საუბრობენ. რაც შეეხება სახელმწიფოს როლს, ყურადღებას უახლოეს გეგმაზე ამახვილებენ. ჩვენმა დეპარტამენტმა მუნიციპალიტეტებს განუსაზღვრათ ორთვიანი ვადა მიმდინარე წლის იანვრის თვეში, განუსაზღვრა ორთვიანი ვადა იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული ნარჩენები დასუფთავება მოახდინოს მუნიციპალიტეტმა. აქ იყოფა ორ ეტაპად, კერძო საკუთრებაში და მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე განთავსებული ნარჩენები. გარდა მუნიციპალიტეტების მიერ აღებული ვალდებულებებისა, სახელმწიფო ნარჩენების მართვის სისტემის მოწესრიგების მიზნით 2019 წლის იანვრიდან სეპარირებული ურნების დადგმას გეგმავს. სავარაუდოდ, ამ დროიდან ახალციხეში ნაგავსაყრელიც გაუქმდება. ნაგავი რეგიონიდან ნარჩენების გადამამუშავებელ ქარხანაში გავა. ევროპული სტანდარტით ესეც ერთ-ერთი მოთხოვნაა. ახლა როგორც მოვისმინეთ სიუჟეტში, ბატონო გურამ, მუნიციპალიტეტებს აქვთ განსაზღვრული ორთვიანი ვადა იმისთვის, რომ მათ მუნიციპალიტეტის ტერიტორია დაასუფთავონ. რა მდგომარეობა გაქვთ დღეს მუნიციპალიტეტებს და სად არის ყველაზე მძიმე ვითარება ამ თვალსაზრისით? მოგესალმები, პატრიციულო სმენილებო, აყურებლებო ყველას. და ცოტა მოკლე ექსკურს გავაკეთებ მე ამ კუთხით. იცით თქვენ, რომ ჩვენ ვართ გაყოფილი მუნიციპალიტეტი, როდესაც 2014 წელს შეიქმნა ძალკე გამგებობა ახალციხის მუნიციპალიტეტი, თვითმართველი თემი და თვითმართველი ქალაქი. 2014 წელს, როდესაც გაყოფა მოხდა, ერთადერთი დასუფთავება ხდებოდა მხოლოდ ქალაქ ვალეში, იყო განთავსებული ნაწილობრივ ურნები ნაგვისა და ასევე მისი დასუფთავება ხდებოდა. დანარჩენი არც ერთ 45 სოფელში საერთოდ ფიზიკურად არც ეხებოდნენ, არც ხდებოდა მისი დასუფთავება. ამიტომ ისეთი რთული მდგომარეობის წინაშე დავდექით. ვიცოდით, რომ ნარჩენების მართვის კოდექსი მომზადებული იყო და 2015 წლის 15 იანვრიდან უკვე ის მძალაში შედიოდა და კი ჰქონდა ჩვენ მერე იქიდან რაღაც გარკვეული პერიოდი დრო მოცემული, რომ უზრუნველყო მინიმალურად მაინც ჩვენი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე გამოთავსებინა ნაგვის ურნები. და სწორედ 2015 წელს დავიწყეთ, შევიძინეთ ნაგვის სპეციალიზირებული მანქანა
ორასამდე ბუნკერი, რომელიც განვათავსეთ ნაწილობრივ, განსაკუთრებით ცენტრალურ მაგისტრალებზე და მათ მიმდებარე გადასახვევებთან, სადაც ვიზით რომ მოსახლეობას. ეს იყო პირველი ეტაპი, ვალემდე და ასევე გარკვეული სოფლები, რომელიც ასევე ცენტრალურ მაგისტრალზე იყვნენ განთავსებულები, პირველ ეტაპზე მათი უზრუნველყოფა ყველაზე მეტი სწორედაც ნაღვი აი აქ ხდებოდა. შემდეგ კიდე დავამატეთ ჩვენ ეს შევიძინეთ ნაგვის უბნები კიდევ ორი მანქანა უგონდა უკვე ეს თვითმცლელი მანქანები არასპეციალიზირებული მომხმარით რომელსაც გარკვეულ წილად ხელი შეგვიწყო აი ჩვენი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე დასუფთავების კუთხით აგუმაღლებინა ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ დღეს რთული უბანი რასაც ქვია გარკვეულ ეტაპზე პრობლემა მაგრამ ეხლა საერთოდ მთლიანად რომ უზრუნველყოთ ჩვენ ყველა სოფელი ყველა ადმინისტრაციული დასახლება ხო 300 ურნა კიდე გვჭირდება ამაზე ვისაუბრებთ უბრალოდ ამ დროისთვის ეს რო გითხრათ რადგან ამ ორ თვიან ვადაზე ვისაუბრებთ ბატონო ქურამ და ამ თემაზე საუბარს გავაგრძელებ სადაც გაქვთ ყველაზე უფრო ისეთი მძიმე მდგომარეობა შეიძლება ითქვას მძიმე მდგომარეობა შედარებით რთული საერთოდ დასუფთავების კუთხით მიმდინარეობს ის ადგილები სადაც ადრე იყო ნაგავსაყრელები თქვა სოფლის გადასახვევთან რომელსაც განსაკუთრებულ ყურადღებას დასუფთავების სამსახური აწევს იმიტომ რომ მიჩეული იყო ეს ადამიანები ჩვენ შევეცადეთ იქ ნაგვის უბნები გამოთავსებინა და მაქსიმალურად შეგვეწუხელი რომ იმ ადგილზე გავასუფთავებთ მთლიანად დასუფთავების აქციებს მოვაწყებთ და ნაგავსაყრელი როგორც ასეთი რომელიცაც იყო ყველა იქნა დასუფთავებული თავიდროზე მაგრამ გარკვეულ წილად ხდება კიდევ მაგრამ ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად რომ აი ეს პრობლემა არ იყოს გასაგებია მესმის რომ თქვენ მუშაობთ რეგულარულად მუშაობთ ამ საკითხზე გასაგებია მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც არსებობს სოფლებში ნაგავსაყრელები ხომ იმიტომ რომ საზოგადოების ცნობიერება რომ პრობლემა ამაზე ჩვენ სიუჟეტშიც იყო საუბარი რომელი სოფლებია ის სადაც აი ამ ორი თვის განმავლობაში მეტად მოიხდებათ მუშაობა მოდით ასე გკითხავთ მაშინ ორი თვის განმავლობაში ჩვენ მეტი მუშაობა მოიხდებათ ის რომ ორი თვის შემდეგ როცა უკვე მონიტორინგი მოხდება აი ამ დაბალ ზონის სოფლები ძირითადად სადაც ჯერ ყველგან სოფელში ყველგან ნაგვისტურნები არ აქვს იქ მანქანები შემოვლით მიდიან იმიტომ და ჩამოვლის დროს ხდება მოსახლეობის შეტყობინება იციან რომ ადგილებში უნდა მივიდეს და მათ გამოაქვს ნაგავი და ყრიან მაგრამ აი ეს ზედა ზონის უფრო ეს არის ზედა ზონასთან მიმართებაში და რომელიც თქვა ჯერ მონუმენტი ათვისებული არ აქვს ჩვენ ნაგვისტურნებით და ეხა ეს მანქანები ხა ნაგვისტურნა რო იქნება ეს ზოგი ვერი ცილის ისე ვიქრობ და ცელოფანებში განათავსოს და შეინახოს და ისე მიჩეულებას ისე უყრეს და დამატებითი მუშაობა უხდებათ შემდეგ იმ ნაგავსაყრელ და ნაკრებისა და როდესაც უკვე ურნები იქნება მე მიეჩვევიან და მივაჩვევთ უკვე ჩვენ მოსახლეობას რომ მთლიანად იქნას ათვისებული თამარ თუ შეიძლება რომ გითხრათ ვინ განახორციელებს ამ ორი თვის შემდეგ მონიტორინგს იმიტომ რომ თქვენი სამართლოს ძირითადი ფუნქცია და მოვალეობა სწორედ ეს არის და რა მოხდება ორი თვის შემდეგ ვინ განახორციელებს მონიტორინგს. ან დიახ, მოგესალმებით, მივესალმებით მენეს მაყურებელს. მოგახსენებთ ამ ორთვიან დასუფთავების ვადასთან დაკავშირებით ბატონო ცალ მოგახსენა და ამაზე საუბარს აღარ გავაგრძელა. პირდაპირ მოგახსენებთ შემდგომ რა მოხდება ამ საკითხთან დაკავშირებით. მონიტორინგი კონკრეტოდ უფრო როდის იწურება ეს ორთვიანი ვადა? ეს 1 იანვრიდან განისაზღვრა, ანუ ზუსტად რო ანუ როდის სრულდება ეს ვადა? ეს ვადის ამოწურვა, წერილის მიღებიდან ვადის ამოწურვა, ეს არის წერილი მაშინ. ეს მეუღეთ ჩვენ 10 იანვარს. კი 10 იანვრით თარიღდება ეს წელი, თუმცა ვადა აითვლება იქიდან, როდესაც ჩაბარდა მხარეებს ეს წელი. აქედან გამომდინარე, შეიძლება ზოგიერთ მუნიციპალიტეტში სხვა დროიდან რამოდენიმე დღით ადრე აითვალოთ. მისა ეს ჯარიმის სანქცია მუშაობდა და იყო. ხო, კი, ამაზეც კი, დიახ, ამაზეც ვისაუბრებთ. რა შეხება როგორც თქვენს მიერ დასმოკითხვას მონიტორინგს განახორციელებს გარემოს დაცვის და მხედველობის დეპარტამენტი თავისი ტერიტორიული ორგანოებითა და ასევე შავი ზღვის დაცვის კონვენციური სამსახურის მიერ. აქ საქმე ეხება მხოლოდ ახალციხის მუნიციპალიტეტს, საქმე ეხება მთლიან საქართველოს მასშტაბით არსებულ მუნიციპალიტეტებს და შესაბამისად ეს კონტროლის მექანიზმი ხდება ზოგადად ჩვენ დეპარტამენტი კონტროლს ახორციელებს ორი მეთოდით, პატრულირებისა და შემოწმების მეთოდით, ორი განყოფილება ба ერთი ახორცელებს როგორც მოგახსენებთ პატრულირებს მეორე შემოწმებებს შემოწმებები შეიძლება ჩატარდეს როგორც გეგმიური ასევე არაგეგმიური
გზით შესაბამისად თუ კი მუნიციპალიტეტებში აღმოჩნდება შესაბამისი დარღვევები უკვე მათ მიმართ გატარდება შესაბამისი ნაჩერების მართვის კოდექსით გათვალისწინებული მოძებნები. Ეს სანქციების ამბავს დავუბრუნდებით, მეტნე გურამ როგორც ვთვისით აი ამავე მოდით დავარქვათ ამას წერილი, ამავე წერილის მიხედვით თქვენ ვალდებული ხართ რომ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული ნარჩენები გამოიტანოთ, მაგრამ თუ ეს არის კერძო კომპანიებთან კავშირში, მაშინ თქვენ უნდა დაავალოთ კერძო კომპანიებს. ყავს ისეთი კერძო კომპანიები რომლებიც აბინძურებენ მათ მიმდებარე ტერიტორიას თემში ბატონო ვახსენებთ რომ კიდევ მინდა რომ 2000 შემიძლია მე აღმავალი ისიც გაჩვენოთ 15-16 წლებში როგორი იურიდიულ პირებთან როგორი ურთიერთობა ჩამოაყალიბა მუნიციპალიტეტმა 2015 წელს საერთოდაც შემოსავალი თუ იურიდიული პირებიდან რომელსაც ჩვენ ხელშეკრულებები გავუფორმეთ მათ ჩვენ ვაჩვენეთ ეს კოდექსი აუხსენეთ ნაჩვენების მართვის კოდექსი რაც იყო მითითებული იქ რომ იმ შემთხვევაში თუ მან ესენი არ გავაფორმებდნენ ამ ხელშეკრულება და ჩვენ არ გავათავსებდით მათ ტერიტორიაზე ნაგვის უბნებს რას ჯარიმები და რა სანქციები შეიძლება მათ მიიღონ აქედან გამომდინარე დღესაც თითქმის 125 იურიდიულ პირთან გვაქვს ჩვენ უკვე გაფორმებული და სადაც ყოველთვის უკვე ყოველდღიურ რეჟიმში ამ კომპანიებთან ჩვენ ნაგვისტურნებს ათ ტერიტორიაზე განთავსებული და ისინი ვალდებულებას იღებენ სწორედაც რუსეთში ასრულებენ ამ ვალდებულებას შეიძლება ითქვას რომ ისინი ასრულებენ ზოგი დამატებითაც კითხოს ნაგვისტურნების განთავსებას ზოგს უჭირს საერთოდ ადამიანის როდესაც გადახდასთან მიდგება საქმე ყველა თulis რომ ეს არის რაც ზედმეტი და არასწორი რომ წორდაც უნდა გადაიხადონ, როდესაც ისინი გარკულ აგავე აქვს მათ თავიანთ ტერიტორიაზე. სანქციებს არა, ჩვენ მოვიმნევით მათ რომ მოსაკრებელთან მიმართებაში არ, მარტო მოსაკრებელი არა, აქ სწორედ იურიდიული პირების ჩართვა იყო, რომ ესენი ჩართული იყვნენ აი ამ დასუფთავების სექციაში, განთავსებინათ თავიანთ ტერიტორიაზე, მაგრამ მაღაზიების წინ, სწორედ საწარმოების წინ არის მოსახლეობა დიდი რაოდენობა, ხო, შეკრებილი და სწორედაც იქ რჩება ის ნარჩენები, რომელიც მე მიიფანტება ტერიტორიაზე და აი მათ მიერ უნდა იყოს ორგანიზებული ესა რომ მისი ტერიტორია იყოს უბრალოდ დღეს რამოდენიმე სხვადასხვა ორგანო რომელსაც შეუძლიათ ჯარიმები და სანქციები გაუქმდეთ ჩვენგან გარეშე ჩვენს გარეშე. დიახ, ბუნებრივია ეს თქვენს კომპეტენციაში არ შედის. რა შეცო, ანუ როგორც ვთქვით, ფიზიკური პირის ჯარიმა 500 ლარით განისაზღვრება, იურიდიული პირის 1500 ლარით, ეს ამოქმედა უკვე 2015 წლიდან. რეალურად რა შეცვალა ამ სანქციების ამოქმედებამ თქვენს რეალობაში? თემს გულისხმობ ბატონო გურა. Ну, შემიძლია კონკრეტული მაგალითი თუ თქვენ ბოლოს ვალის გამშვე პუნქტზე, სადაც ყველაზე გამშვე პუნქტზე ხართ ნამყოფი, იცით რა, საშინელი ანტისანიტარია ტრიალები და იქ სადაც შესასვლელთან. დავდგით ჩვენ იქ, დავაჯარიმეთ ეს უცხოელი მოქალაქეები, მძღოლები, რომლებიც ანაგვიანებდნენ და ყრიდნენ სპეციალურ ზედამხედველობის სამსახურმა, ავიტანეთ ჩვენ უბნები, დავდგით იქ, რამოდენიმეჯერ და გარკვეულწილად ეს იყო, იქ იყო რაღაც შეიძლება ითქვას ძალიან მოუწესრიგებელი ეს იყო ყველაზე რთული უბანი ჯარიმამ გამოიღო შედეგი ხო გარკვეულწილად კი მე ისინი გადასცემდნენ ამ იმას მაგრამ საკმაოდ 10-12 ახსო ზუსტად მძღოლი იქნა და ჯარიმები რომლებიც ეს თავიანთი საქარების საშუალებით ყედნენ ამნაგოს იქვე იყვნენ გაჩერებულები და გარკვეულწილად იქ მოწესრიგდა შედარებით კიდევ შეიძლება ესენი მაგრამ უკვე დასუფთავებს და ეს კუთხე ორივე კუთხე ერთად მუშაობს და გარკვეული მოწესრიგება გვაქვს აი ამ სოციალურად რა შეგიძლია თქვა რამდენად ხშირად გიხდებათ როგორც ფიზიკური ასევე იურიდიული პირების დაჯარიმება თამარ კი მოგახსენებთ მუშაობის პერიოდში რა თქმა უნდა სამართა დარღვევები ვლინდება როგორ გარემოს დაბინძურების კუთხით მათ შორის ვალის გამშვე პუნქტზე ჩვენს ქონდა ეს შემთხვევა იქ უკვე ჩვენთან უფრო მძიმე სიტუაცია იყო საწავი დაღვარა ერთ-ერთმა მძღოლმა შესაბამისი აქციები გატარდა რა თქმა უნდა მაგრამ სექსში რას ვერ გამოვყოფთ როგორც ფიზიკური პირები ანუ ახდენენ დანაგვიანებას ასევე იურიდიული პირები თანაბარი სექსში შეიძლება ვისაუბროთ тех тех და ზოგადად თქო როგორ ფიქრობთ რა შეცვალა ამ სანქციების უფრო ესე ვთქვათ ამოქმედებამ ცვლის ეს რეალურად რაიმე ეს უკეთესობისკენ სანქციები საკმაოდ მაღალი ანარჩენების მართვის კოდექსით გათვალისწინებული თუმცა ამაზე ეფექტურს ჩემეზეთ ვერაფერს აღარ შეცვლის აქ უკვე ცნობიერების ამაღლებაზე უკვე ყველაფერ დამოკიდებული ამაზე მეტ ეფექტს რაც დღეს დღეობით არის ამაზე მეც აღარ შეცვლის
چون در مورد گیتون کالاکشی و روز نوکت مکالاکیس میر میسمیر تون داد سیگارتیس دارچینی لیس تاوس نگویش اون نشی متوسط باس پس سوم زیریس کدک راست کوچاشیدا. اخا سوپرشی ای آمتش نبیاری باستان میشلارم میسکونه تا زد ماز دیو دامیس پون از دامیس کلا پسونم وقت خودش رو مار دایق آروز دکسا آر دهابین زورن اس اون دیدی شروع مدد دیدی مشاور ای آمتش رو میس سرت قات ام دگمره بیستم صورتی 600 لات سک ما وادایت لب مونسیپالیتیس چون میتونیم ترامپ کنند از آرد بینات ارتد سلیت آتشیو که خود صلیانی کجما و پر کنکرت ولاد راست کولیس موسس کجما داری تی تایت قام زم شابا آخر تخص مونسیپالیتیس کام کجوبا نمودی تی نخود تا کپای کریشولیس موسات بولیسیو جدی داشتم دک کاوکر جلوت ساوبای زوی شرکت اسرام دنیم تقصی نگوز گذا سخادس تویس کویتاری میوا من اجاقی سفتر آودنو بیش سبب میشد ارتسول مسخله ز ارمود دادی تتریوند گذاهی خدوس. آتشی سهی دست آیی خوب صادید کاغذ دبی خورایی خوب باتری داد. ایستی میچ آدراغات های که اقلیت درلش. اخلاقی سوپتاری کوچه سیت دکورگان. جاب تله باتون داد تونا گذی خدوس. زوی شرکت اسم گفته است سپل گیورگیز میدیس مات خوره بل تناتی لیست ویست دست سپتا و بیز گذاشته خدیس داد سه سبب میسره بیام. ادکلو بریف تناتی لیس از رگی گاز خواب بولیم. یو خدا و دی میسرم سپل پشی نگویس گذا نا پریبلم از اگر در موادگنس اسی نگذاشته خدیس ماینز زدمت دویتاد میچ نهون. موسا خوره و خلا کوچک بیروشی بودیم دا از سه میگه سیم ورای روبوس از دیگر لو پسیو چنر گوگدا سامسا خوریار گوگدا. دیسیان گوگیس. آخرگاز دیوی آدیان چادیان ساکمی یاراری یاراپری یاراری دادیان اکیتی کیتا سیدان داری پولی سیدان گذاهی خدوس تا با یاراری ماین دماین سویری رو آدمیان مار گذاهی خدوس سپلپشی دست سپتاه بیس مم سخوره بیس ازورنو قبادام مساکر بلیز داده سبام قاری نرچنه بیس مارتویس گیگمیس ارترتی نتیلیا سرتا شرسو دیکتیو بیش سبام میساد از گیگما آخال تخص مونیپالیتت اوریتا چید مدت لیز دک امبرامد شموشاو بولیدا تندکیت بولیم دخکندس والد بوله بیش سرول سادات سیگو سوپلپسی نگاف ساقلی لبی، آمگه گیس میخواید موسا و داد زیرتا نگاف ساقلی لبی که تیکویس آگه بولیار دا نگافی آگات سیمچ نه آگات سه مونیسپالیت سات سه سوپلپسی. آخر تیکس تمی سوپلپی دان نرچنده بیزگامو دانس شپسه والیس کمونالوری گایرتیانه با ازرنو قبض. میسی اینفورماتی دا ساقلی بتا عمرافلی سو باشی کانتینر بیگان لگه بولیار دا مات سپتیالوری تکنیکا کویرش سام جرتلیس. اورمود تا اکسی سوپل دان اندرویسات امی سوپلپشی ساده سر ادغاس کنتینری بی خواست من کنم بیرون لبیس کویراشی اورچل شدیان چم مولیتاریس را قول داد روبرت ساده کالاکش دادیودن است قول سوپلپشی تا تیکمیس قول کویراشی اورچل قول سوپلپشی شدیس من کنم. قاری نرچنده بیس مارتفیس گمیش مشاور بیستویس آخر تیکستم است آخر لبیت ارتیت الی درچه منم دکیگام که ابتدی لبس نگویس پریبلما قویلا دسخله باشیم قاردس امیستویس من ادغاس ادغمز دسامیت اسیلاریس پارگلپشی اروپی سرکنستروکسی سده گانویتر بیس بانکیدن سسخیایی را تانخید اوری نگام زدی سده اوراسی اورنی شده نایکه مبا اورنه بی ام سوپلپشی گنتاست با سدات کنتینر بی ارتگاس. Prokurat mohl zmínit, ale nebudeme hovořit s čudmety listvist, kdo jenom kdy byli kapitán mohl tidy sešli. Raz šest list a jsem kdy byli tanhy, triálurat a mrtelit a čím municipalita diskanke opatřeníš. A mrtelit a čím municipalita diskanke opatřeníš. Am tanhyt radikálurat vše dát kamu stalo té situaci, magra. Tady je na to zrovna kopřený kostro, musel chle obas. تن آرکون دست ماست خلاص باز رایم ایستی رو می اون آردگاز دامیز گامو ور مو آخر خمان نگویش پارکی آرکون داد دامیز گامو موتی اما سام نگویش کرد اکنون اس اوکه پاکتی ولاد چون ام سه سخت یه روزی ساشواله بگو کنی با اوری سپتیالیزی رو بول من کنار رو میلیس تلیانات قبلا سوپرس تا قبل گانه کو پرو رگولار ولاد مهم سخوره بیتیم داره و بزد خودی سوپریا سول قوس سعی من کنن که دان ارتی قوس بذم من کنن دان اوری دام خمارچو ولی بری نگاه میذیده بیارم سه
ჩამოვლით უწევთ მოსახლეობაში მისვლა, ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი და სწორედ ეს ორი მანქანა უკვე საშუალებას მოგვწევს ჩვენ შეიძლება ითქვას ყოველდღიურ რეჟიმში, ყველა სოფელში უკვე მომსახუროთ. ამასთან ერთად 200 ნავის უნდას ყიდულობთ ამ სესხით, 100 ჩვენ ბიუჯეტში გვაქვს 2017 წელს ბიუჯეტში ჩასმული და სწორედაც 300 უნდა უკვე ფაქტიურად მთლიანად უკვე შეიძლება ითქვას მოიცავს უკვე 300 უნდა უკვე აქვს უკვე გათვლილი გვაქვს ჩვენ წერტილებს აღებული გვაქვს და წყებული გვაქვს მუშაობა ყველა სპეციალურ პროგრამის მიხედვით სად უნდა განთავსდეს ეს უბნები უკვე ინტერნეტში გვაქვს კოორდინატები არის განთავსებული და აი ამ კუთხით სწორედაც აი ადგილებზე იქნება განთავსებული რომ სწორედ ზემდგომ ორგანოებსაც იმას როდესაც ამ ზედამხედველობას უწევს მათაც ექნება წვდომა რომ ეს უბნები განლაგდა თუ არ განლაგდა და როგორი მდგომარეობა აქვს ამ ადგილს შეიძლება ითქვას რომ ამ სესხში თავისი და ისიც აქვს რომ ეს სესხი არის შეღავათიანი აქ ნაწილი კიდე მეტია კიდე ვით რომელსაც უკვე გრანტის სახით მოგვეცა ჩვენ ამ სესხის გარდა და გარდა ამისა სრულად უზრუნველყოფდა ერთწლიანი კიდე საშეღავათო პერიოდი გვაქვს ამ სესხის გადახდის დაწყებისა რაც მთლიანობაში ასეთი კარგი პირობები ჩვენ ვერ შევძლებთ იმდენად და რაც მთავარია ეს იქნება სპეციალიზირებული მანქანები მწარმოებელი ქვეყნებისა რომელსაც უფრო მეტი სამუშაო საათი აქვს მას და ბევრად უფრო კარგად მოხერხებთ ჩვენ აი ამ ხარისხის მაღალი დონის არის ესენი რა თქმა უნდა და რაც მთავარია მოსახლეობა უკვე დაინახავს ამას ყველაფერს და თუ ამასობაში გარკვეული მუშაობაც არამარტო ჩვენ არასამთავრობოებმაც ყველა მედია საშუალებებს აქვს და დიდი როლი ეკისრებათ ამ საკითხში ჩემი აზრით რომელსაც ცნობიერებაზე უნდა მოქმედოთ ჩვენ მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება ეს კიდე ცალკე პრობლემაა როგორც ნახეთ გამგეობამ ამ საკითხის მოწესრიგება დაიწყო უკვე იმით რომ ნარჩენების მოსაკრებელი განსაზღვრა თუმცა სოფელში სიუჟეტიდან ჩანს რომ ამას მოსახლეობის ნაწილი სიხარულით არ შეხვდა როგორც იურისტმა რომ აგვიხსნათ რა სანქციები ზომები გატარდება იმ შემთხვევაში თუ მოსახლეობა შეესდება რომ თავი აარიდოს ამ მოსაკრებების გადახდას მოგახსენებთ საქართველოს საგადასახადო კოდექსის შესაბამისად მოსაკრებლების შემოღების უფლება გააჩნიათ თვითმმართველ ორგანოებს შესაბამისად ისინი ამტკიცებენ ამას თავიანთი გაწერილი გეგმის შესაბამისად და სანქციებსაც კი ბატონო რაოდენობას და სანქციებსაც თვითონ განსაზღვრავენ ამ მოსაკრებელთან დაკავშირებით ჩვენ დეპარტამენტს არ აქვს არანაირი შეხება ამ განსაზღვრასთან დაკავშირებით უბრალოდ ამ მოსაკრებელსაც ბატონო ჩვენ დეპარტამენტი არა თვითმმართველი ორგანო მოხდენ შესაბამისად ეხლა რა მოხდება ეხლა მოკლედი გეტყვით ტარიფიკაციას და მომართებაში რა ეხლა მოსახლეობის მოისმინე აზრი თქვენ მოიცოდეთ დღეს ჩვენთვის საკრებულოს მიერ განსაზღვრული არის ერთ თვეში ერთ ადამიან ერთ სულზე 50 თეთრი 4 სულიან ოჯახს არის გათვლილი მაქსიმუმი არის 2 ლარი 4 სულზე მეტი 5 და 6 და მეტი თუ ცხოვრობს ისინი მეც აღარ ეხდიან არაუმეტეს 2 ლარის და 50 თეთრი მიტაბზე ეს თავისი თვითდაღირებულებასაც კი არ ყოფნის ეს გადასახადი სუბსიდიას როვას რომ არ ახდენდეს მუნიციპალიტეტი ფაქტიურად შეუძლებელი იქნებოდა დასუფტა. სინამდვილეში ეს აი ამაზე დაბალი გადასახადი ალბათ არ შეიძლება რომ შეუძლებელი იყოს, მაგრამ ახლა მე გეტყვით აი ამას როდესაც პირველ წელს 2014 წელს ამას ნუ ვიცით რომ არ იყო და ვალეში იყო გადასახადი და ძალიან მინიმალური იყო ეს შემოსავალი 2015 და 16 წლები მე შემიძლია უკვე გვაქვს უკვე საკმაოდ წინსულა ამ გადასახადებთან დაკავშირებით, ანუღებასთან დაკავშირებით. საკმაოდ ჩვენმა სამსახურმა, კონების მარტო სამსახურმა და განყოფილება, რომელსაც ევალებოდა დასუფთავების კუთხით მუშაობა, ჩვენ დიდი შრომა ჩაატარა მუხტა მოსახლეობის მთლიანობაში აღრიცხვა მათზე ქვითრების გამოწერა და განსაკუთრებით კარგი შეიძლება ითქვას საკმაოდ დამოკმაყოფილებელი შედეგი გვაქვს ჩვენ ბევრ სოფელში.
ამოღების თვალსაზრისით რომ გადახდები ახლა. ანუ ვფიქრობ რომ ეს რთული არის. სირთულე არის, იქნება მოსახლეობის ყოველთვის იქნება ადამიანები რომლებიც უკვე ყოფილი იქნება, მაგრამ აშკარა ზრდა გვაქვს ჩვენ მაგათაც 2015 წელს ფიზიკური პირების და ფიზიკურ პირებზე მაკლაპარაკი. რომელსაც 12000 ლარი შემოგვივიდა გადასახადის სახით, ხოლო 2016 წელს უკვე 16000. ხო? ესე იგი ფაქტიურად ზრდა გვაქვს იურიდიულ პირებთან მიმართებაშიც, ასევე 123 კერძო იურიდიულ პირთან გვაქვს ჩვენ ხელშეკრულება გაფორმებული და წელს მათ მიერ შემონატანობა 20000 ლარს მიაღწია, ხომ წლიურს ამბობენ, რა თქმა უნდა, და ამოღების პროცენტი გვაქვს 85% და მოსახლეობაში სადღაც 50-55%-ზე მიდიოდა. სადღაც ყველა მოსახლე რო ჩვენ გადაიხადოს, სადღაც უნდა შემოგვიდეს ჩვენ 40-50000 ლარი მოსახლეურად მოსახლეობისა და ნუ გარკვეულწილად 50%-ზე შეიძლება ითქვას, რომ ამ ეტაპზე შეიძლება ბოლომდე კვაყოფილები არ ვიყოთ, იმიტომ რომ როდესაც არ სრულდება გეგმა და შემოსვლამდე არ არის ისე როგორც საჭიროა. ჩვენი მიზანი არის რომ ყველა დაგეგმილი გადასახადი იქნეს ამოღებული და მობილიზებული ბიუჯეტში, მაგრამ ის რაც მოხდა ამ 20 წლის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ ეს არის მოსახლეობის უკვე გათვითცნობიერების შედეგი. დიახ, და კიდევ ერთი მინდა კითხო და შემდგომ ქალბატონ თამართან უნდა გადავიდე. ხუთწლიანი გეგმა უნდა დაწეროთ, რაც გულისხმობს ნარჩენების გამოტანას, სეპარირებულ შეგროვებას, ნაგავსაცირათავსებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, ბატონო, რამდენად გეყოფათ თქვენი რესურსი იმისთვის, რომ ეს გეგმა მოამზადოთ თქვენ, ხუთწლიანი გეგმა, თუ ფიქრობთ, რომ შესაძლოა დაგჭირდეთ ექსპერტებთან ხელშეკრულების გაფორმება ამისთვის? ნარჩენების მართვის კოდექსი ითვალისწინებს დამატებით ამ პროგრამის დაწერის დროს, დამატებით განხილვებია კანონში ჩართული, საჯარო განხილვები უნდა ხდეს, ჩართული უნდა იყოს მესამე სექტორის ყველა ის დაინტერესებული პირი. ეს არ არის მარტო მუნიციპალიტეტმა, აი ამ გეგმის პირველი საწყისი დაიწყო, რაც ნიშნავს, რომ სპეცმანქანებით და ნაგვისურნებით, მაგრამ ეს არ არის, ეს არის პირველი ეტაპი და უკვე სეპარაცია და შემდეგ მეორე ეტაპი, რომელსაც ამ ხუთწლიან გეგმის ფარგლებში უნდა განხორციელდეს. პირველი აუცილებელი ჩვენ უკვე ამ გეგმის ის ნაწილი გადავწყვიტეთ, რაც აუცილებელი იყო და თანდათანობით შემდეგში უკვე მოიწოდეთ, შეხვედრები ექნება ჩვენ ზედამხედველობის სამსახურთან, არიან სპეციალური არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც აი ამ ნარჩენების მოთხოვნის კუთხით საკმაოდ დიდი გამოცდილება დაუგროვდათ, უცხოეთ გამოცდილებას გავიზიარებთ კიდევ, იმიტომ რომ თქვენ ალბათ იცით, თუ გადახედეთ ამას, უნდა შეიქმნას რეგიონალური გამსაყრელი და ეს იქნება გარდა გამსაყრელი, მან შეიძლება სამი რამოდენიმე მუნიციპალიტეტი გაერთიანდეს და აი ამ ნაგავსაყრელზე მოხდეს. ბატონო გურამა, ძალიან მნიშვნელოვანი რამ ახსენა, რაც გულისხმობს იმას, რომ ხლებასთან უნდა მოხდეს შეხვედრების გამართვა და როცა მათ გარშემო გარკვეული ცვლილებები ინერგება, ამის შესახებ ადგილობრივები უნდა იყვნენ საქმის კურსში. ვინ უზრუნველყოფს ამას და რა წვლილს შეიტანს, ან რა კომპეტენცია აქვს ამ შემთხვევაში ზედამხედველობის სამსახურს? კი, როგორც ბატონმა გურამ ჩამოყალიბა, ნარჩენების მართვის გეგმა უნდა შეიმუშაოს მუნიციპალიტეტებმა, თუმცა პარალელურად ნარჩენების მართვის კოდექსით ჩვენ სამინისტროს დაევალა რომ უნდა შეიმუშაოს ნარჩენების მართვის ეროვნული სტრატეგია და ასევე ნარჩენების მართვის ეროვნული გეგმა, რომელიც შემუშავებულია დღესდღეობით 2016 წლის 1 აპრილით არის საქართველოს მთავრობის დადგენილებით დამტკიცებული, რომელიც სტრატეგია შემუშავებულია 15 წლიანი ვადით, რომელიც დეტალურად გაწერა ამ დადგენილი სტრატეგიით, თუ რა ეტაპები და რა ნაბჯები უნდა იქნას გადადგმული სახელმწიფო უწყებების მხრიდან, რომ მივიღოთ ევროპული დონის სახელმწიფო ნარჩენების მართვის კუთხით და დანაგვიანების თავიდან ნაწილების კუთხით. რაც შეეხება აი ამ საზოგადოებისთვის, აი ამ ნაბიჯების გაცნობას, ეს ვისი პრეროგატივაა? ეს კონკრეტულად დავალებული არც ერთ უწყებას არ აქვს. აქ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, პირდაპირ ნარჩენების მართვის კოდექსში არის ჩანაწერი ესეთი სახით გაკეთებული, რომ მუნიციპალიტეტები, როდესაც შეიმუშავებენ ნარჩენების მართვის გეგმას, უნდა იყოს ჩართული ამაში, როგორც ჩვენი სამინისტრო, ასევე ბატონმა გურამა კი საუბრა, მაგრამ ისე უნდა გავიმეორდე, არასამთავრობო ორგანიზაციები, კერძო სექტორი,
და ასე ვთქვათ, ერთობლივად უნდა მოხდეს იმ ყველა ნიუანსის გათვლა, რომ მივიღოთ მაქსიმალური შედეგი. ჩვენ სამართველოს როლზე რას გვეტყვით აი ამ პროცესის მიმდინარეობაში? ჩვენ სამართველოს როლი ძირითადად მაკონტროლებულ ფუნქციით შემოიფარგლება, თუმცა დეპარტამენტს თავად აქვს თავისი სპეციალური ნარჩენების მართვის გაყოფილება, რომელიც უფრო მეტად არის ჩართული ამ ნარჩენების მართვის კუთხით და სავარაუდოდ თვითონ დეპარტამენტი მოავლენს თბილისიდან წარმომადგენელს ამ ნარჩენების მართვის გეგმასთან დაკავშირებით. ეს მინდა მოგახსენოთ. ბატონო გურამ, როგორ ფიქრობთ, ძალიან მოკლედ რომ შეგვიჯამოთ მთლიანობაში, რა არის ის მთავარი სირთულე და მთავარი გამოწვევა აი ამ პროცესში ახლა მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ აი 2017 წლის იანვრიდან საკმაოდ მნიშვნელოვანი ათვლა იწყება გამგეობისთვის, იმიტომ რომ უნდა დაიწეროს გეგმა, აგერ ცვლილებები განხორციელდა და მოსაკრებელი და აი რა როგორ ფიქრობთ, რა არის მთავარი სირთულე ამ შემთხვევაში და მთავარი გამოწვევა თქვენთვის? შევაჯამოთ და შემდგომ თამართანაც და დავასრულოთ. ჩვენთვის მთავარი გამოწვევა არის მუნიციპალიტეტში არ იყოს დანგვიანებული. ჩვენი მთავარი გადაწყვეტილება ამ კუთხით და აი ჩვენი ყოველდღიური შრომა იქით არის მიმართული, რომ მუნიციპალიტეტის ქვემდებარე ტერიტორია იყოს დასუფთავებული. და აი ამას ვთვლი, რომ ჩვენ ამ ორ წლის განმავლობაში, ორ წელიწად ნახევარში მოვაღწიეთ, შემდეგ თქვა ამაყად, რომ ეს ნაწილი მიღწეულია. ეხლა უკვე მიდის დახარისხების პრობლემა, ხარისხიან მომსახურებაზე, რომ კიდე უფრო გავაუმჯობესოთ. არა მარტო სეპარირებულს ჯერ ვერ მოახერხებთ, ეხლა სანამ ჩვენ ნამდვილად არ ვთვისებთ ამას, მე ეხლა მიდის ხარისხიან მომსახურებაზე უკვე ზრუნვა, რომ სწორედაც აი ჩვენი მთავარი გამოწვევა არის, რომ მოსახლეობა შევთავაზოთ ხარისხიან მომსახურება, რომ მოსახლეობა კმაყოფილი დარჩეს და თვითონვე იყოს, თვითონ კი არ ვეუბნებოდეთ ჩვენ რომ გადასახადია, თვითონვე იყოს დაინტერესებული, რომ მას როგორც შუქის ფული აქვს გადასახადელი, როგორც დენის ფული აქვს გადასახადელი, როგორც გაზის, როგორც წყლის, ასე არ უნდა გადაიხადოს ეს, იმიტომ რომ თვითონ თავისი გარემო იყოს დასუფთავებული. ყოველთვის ჩვენ კი მივალთ სამსახურია დაუსუფთავებს და ეს უვალება, მაგრამ ისინი უნდა შეეცადონ თავიანთი გარემო გაიუმჯობესონ და მის გარემოში დაბინძურებულ გარემოში არ მოუწიოთ ქვეყნა. აი ამაზე ეს არის ყველაზე დიდი ჩვენი ალბათ გამოწვევაც, ესეც რომ ყველა მოსახლეს ჩვენ მივახციოთ ეს, რომ მათ თავიანთ გარემოზე თვითონ იზრუნონ და პირიქით ისინი ქონდეს ჩვენ და რომ დავუმატეთ, ანუ აგვის უნდა დავუმატეთ, მანქანა უფრო ხშირად მოვიდეს. მე არ ვამბობ ეს ალბათ შერჩევითი არ იყო, იყოს ეს არის უკვე გარკვეულ წილად, ეს იყო ყოველ პირველივე შემხვედრი ნახეთ ალბათ თქვენ, რომელმაც აი ეს ისად ეს ნიურა უკვე გარკვეული გამარჯვება ამ კუთხით არის დაწყებული და ამას უნდა კიდე უფრო მეტი და მეტი რომ თანამდებობა რომ ეს ამაკოთ რომ შეგვიჯამოთ ზოგადად სახელმწიფომ რა კონკრეტული ნაბიჯები გადადგა იმისთვის, რომ ნარჩენების მართვის სისტემაში ჩვენი პოლიტიკა ევროპულთან იყოს უფრო მეტად შესაბამისობაში და უნდა დავასრულოთ გადაცემა. დიახ, მოგახსენებთ, ძალიან კარგია რომ ესე ვისწრაფით ევროპულ სახელმწიფოს დავიმსგავსოთ ნარჩენების დაბინძურებისგან თავის აცილების კუთხით, მაგრამ ეს ერთბაშად შეუძლებელია რომ მოხდეს. თუმცა სახელმწიფომ პირველი ნაბიჯი მაშინ გადადგა, როდესაც ნარჩენების მართვის კოდექსი პარლამენტმა დაამტკიცა და შევიდა ძალაში. მიუხედავად ამისა, ამ კოდექსმა ერთბაშად, რა თქმა უნდა, ვერ დააწესა ის ვალდებულებები, რაც თითოეულ სამინისტროს, მუნიციპალიტეტებს და ზოგადად სახელმწიფო სტრუქტურებს ავალებთ, თუმცა ეტაპობრივად ხდება ამ ყოველფის ძალაში შესვლა და მინდა გითხრათ, რომ ამაში ჩართული არა მხოლოდ როგორც გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო და მუნიციპალიტეტები, ჩართულია კი შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, ფინანსთა სამინისტრო და ასე შემდეგ. კონკრეტულად რომ დაგისახელოთ მათი ვალდებულებებიც არ გვეყოფა, რა თქმა უნდა, ეს ერთი ერთი ისეც ამონისტურა ჩვენ. ასე მინდა დავამატო, რომ მხოლოდ მუნიციპალიტეტები არ არიან ვალდებულები შეიმუშაოთ ნარჩენების მართვის გეგმა. ნარჩენების მართვის გეგმა ასევე უნდა შეიმუშაოთ კომპანიებმა და ასევე გარკვეულად კერძო პირებმა, რომელსაც ანუ აკონკრეტებს ნარჩენების მართვის კოდექსი.
ესეც ერთ-ერთი ნაბიჯია იმისათვის, რომ დავემსგავსოთ ევროპულ ქვეყანას. Და უმთავრესი, რაც მე პირადად მიმაჩნია უფრო მეტად მნიშვნელოვნად, მართალია ცოტა დრო უნდა ამ ყველაფერს, დღესდღეობით ვართ ნარჩენების შეგროვების ერთ ბურუნკერიან სისტემაზე, თუმცა 2019 წლიდან უკვე ნარჩენების მართვის კოდექსი წარმოქმნის ვალდებულებას, რომ უკვე ნარჩენების შეგროვება დაიწყოს, სეპარირება მოხდეს ნარჩენების და სხვადასხვა ტიპის ნარჩენები მოთავსდეს სხვადასხვა ბუნკერებში და მოხდეს შესაბამისად მისი ასეთი სახით გატანა. ასევე ნაგავსაყრელებთან დაკავშირებით ხდება მყარნაშენების კომპანიას გადაეცა ეს ნაგავსაყრელები, რომლებსაც რიგი ვალდებულებები განისაზღვრეს, რათა უფრო მეტად მოწესრიგებული იყოს ამ კუთხით გარემო და წეხან იყო კიდე საუბარი, უნდა შეიქმნას რეგიონული ნაგავსაყრელები, რათა უფრო ნაკლები ტერიტორია იყოს, თუნდაც აი ამ ნაგავსაყრელების მეშვეობით. მოწესრიგებული ნაგავსაყრელებითაც კი არ უნდა ის. ანუ იქნება კი გადამზიდი მანქანები, რის მეშვეობითაც არის რეგიონული ნაგავსაყრელები იქნება. ფუსპირასი უჟეთში იყო საუბარი იმაზე, რომ საბოლოოდ ქვეყანაში უნდა აშენდეს ნარჩენის გადამამუშავებელი ქარხანა. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. როგორც მოვისმინეთ, გარკვეული ნაბიჯები არის ნამდვილად გადადგმული ნარჩენების მართვის სისტემაში სახელმწიფო მხრიდან, თუმცა აღებული ვალდებულებებიც საკმაოდ დიდია და ჩვენი ქვეყანა, როგორც თამარი ხსნის, მიისწრაფის იმისკენ, რომ ქართული პოლიტიკა ახლოს იყოს ევროპულ პოლიტიკასთან. ამ თვალსაზრისით მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე გურამ მელიქიძე და გარემოსათვისის ზედამხედველობის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართლოს იურისტი თამარ ლომიძე. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ, რომ გვისმინეთ და გმადლობთ, რომ ვიყურეთ. Thank you.